Tavari tema NATO-s OLC-ის სამიტზე უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესია გახდა. Ალიანსის წევრებმა დეკლარაცია მიიღეს, რომელშიც რუსეთი ღია ინტერვენციაში დაადანაშაულეს და უკრაინას მრავალმხრივი, მათ შორის სამხედრო ტექნიკური მხარდაჭერა აღუთქვეს. ნატოს გენერალურმა მდივანმა რუსეთს კვლავ აგრესიის შეწყვეტისკენ მოუწოდა. ჩვენ მკაცრად ვგმობთ რუსეთის მიერ საერთაშორისო სამართლის არაერთგზის დარღვევას. რუსეთმა უნდა შეწყვიტოს აგრესიული ქმედებები უკრაინის წინააღმდეგ. გაიყვანოს უკრაინიდან და მოსაზღვრე რეგიონებიდან თავისი ათასობით სამხედრო მოსამსახურე. შეწყვიტოს სეპარატისტების მხარდაჭერა. მოუწოდებთ რუსეთს გააუქმოს ყირიმის უკანონო და არალეგიტიმური ანექსიის გადაწყვეტილება, რომელსაც არ ვცნობთ. Summit-ის მეორე სამუშაო დღის გახსნისას ალიანსის გენერალურმა მდივანმა განაცხადა, რომ ძალადობა, რომელსაც რუსეთი დღეს აღმოსავლეთ უკრაინაში ახორციელებს, მსოფლიოს ცივი ომის დასრულების შემდეგ არ ახსოვს და ნატოს გააჩნია ნება და მზადყოფნა, დაიცვას საერთაშორისო საზოგადოება ნებისმიერი სახის თავდასხმისგან. ბრიტანეთის პრემიერმა სამიტზე გამოსვლაში ალიანსის წევრებისთვის მთავარ საფრთხეებად რუსეთი და ახლო აღმოსავლეთში დესტაბილიზაცია დაასახელა და სწრაფი რეაგირების ძალების შექმნის აუცილებლობაზე ისაუბრა. ჩვენი აღმოსავლეთ ევროპელი წევრები უნდა დავარწმუნოთ, რომ მეხუთე მუხლის ერთგულები ვიქნებით და უფრო სწრაფად მოქმედებაც უნდა შეგვეძლოს. იმედი მაქვს დღეს შევთანხმდებით მრავალეროვანი ძალების შექმნაზე, რომელიც მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში 2-3 დღეში განლაგდება. ეს შეიძლება იყოს ნატოს რეფორმირებული სწრაფი რეაგირების ძალების ნაწილი, რომლის შტაბ-ბინა პოლონეთში იქნება და აღმოსავლეთ ევროპელი მოკავშირეების მოწინავე ძალებს გააერთიანებს. თუ ამაზე შევთანხმდებით, დიდი ბრიტანეთი 3500 სამხედროს გამოყოფს. ბრიტანეთი მზადაა თავდაცვის ხარჯები მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-მდე გაზარდოს. ალიანსის გენერალურმა მდივანმა დაადასტურა, რომ ნატოს სწრაფი რეაგირების ძალების შემადგენლობაში ოპერატიულ დაჯგუფებას შექმნის, რომლის შტაბი ვარშავაში განთავსდება და რომლის ნებისმიერ წერტილში გადასროლა 2 დღის განმავლობაში იქნება შესაძლებელი. მის შემადგენლობაში სახმელეთო, საჰაერო და საზღვაო კომპონენტები იქნება. ნატო აღმოსავლეთ ევროპაში სამხედრო წარმომადგენლობას გააძლიერებს, ინფრასტრუქტურას გაუმჯობესებს, ასევე რეგულარულ სამხედრო წვრთნებს გამართავს. ოპერატიული დაჯგუფების განლაგების სურვილი უკვე გამოთქვეს ბალტიის ქვეყნებმა, პოლონეთმა და რუმინეთმა. გადაწყდა, რომ ალიანსის შემდეგი სამიტი პოლონეთში გაიმართება. ნატოს წევრი სახელმწიფოები საქართველოსთვის სპეციალური სამხედრო პაკეტის გადაცემაზე შეთანხმდნენ. ამის შესახებ ალიანსის გენერალურმა მდივანმა ანდერს ფონ რასმუსენმა განაცხადა და აღნიშნა, რომ ეს პაკეტი დაეხმარება საქართველოს მოემზადოს ალიანსის წევრობისთვის. რასმუსენის თქმით, საქართველომ ნატოს მიმართულებით აღსანიშნავი ნაბიჯები გადადგა, თუმცა მეტი შეიძლება გაგეთდეს. რასმუსენმა დადებითად შეაფასა ასპირანტი ქვეყნების ალიანსში სწრაფვა. მისი თქმით, ნატოს კარი ყოველთვის ღიაა მათთვის, ვინც კარგად შეასრულებს წევრობისთვის აუცილებელ პირობებს. მისი თქმით, არც ერთ მესამე ქვეყანას არ აქვს ვეტოს უფლება ნატოს გაფართოებაზე. საქართველომ ნატოს მიმართულებით აღსანიშნავი ნაბიჯები გადადგა, თუმცა მეტი შეიძლება გაკეთდეს. მე მაყოფილი ვარ, რომ საქართველომ მიიღო მოწვევა ამ ფორმატში, მიიღოს მონაწილეობა, სადაც ის ქვეყნებია, რომელთაც ნატოსთან ახლო ურთიერთობას ურთ. საქართველოს მონაწილეობა წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება საქართველოს ნატოს პრაქტიკულ სამხედრო ურთიერთთანამშრომლობაში. ჩვენ მტკიცედ გვაქვს გადაწყვეტილი მზადყოფნის სამოქმედო გეგმის თითოეული ნაბიჯი ავამუშაოთ, რის შემდეგაც ნატო უფრო აქტიურად იქნება აღმოსავლეთში წარმოდგენილი და მიმაჩნია, რომ ეს ნათელი მესიჯია რუსეთისთვის. ნატოს უელსის სამიტის მეორე დღეს საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ მონაწილეობა მიიღო ახალი ფორმატის შეხვედრაში, რომელშიც ნატოს წევრ 28 ქვეყანასთან ერთად 5 პარტნიორი ქვეყანა, საქართველო, შვედეთი, ავსტრალია, ფინეთი და იორდანია იღებენ მონაწილეობას. შეხვედრაზე ერთობლივი სამხედრო წვრთნებისა და სპეციალური ცენტრის პოლონეთში შექმნის საკითხი განიხილეს. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია ამბობს, რომ 28+5-ის ფორმატი ნატოს საქართველოს ურთიერთობის სრულიად ახალი ეტაპია. ერთსულოვნება არსებობს იმაში, რომ საქართველო არის გამორჩეული თავისი შესაძლებლობებით, თავისი ურთიერთობებით, გამოცდილებით უკვე ნატოსთან თანამშრომლობის და სწორედ ამიტომ დღეს ინაუგურაცია მოხდება, დაიწყება ახალი ფორმატი, რომელიც არის გაძლიერებული შესაძლებლობების ქვეყნისთვის და მინდა გითხრათ, რომ საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა ასპირანტ ქვეყნებში, რომელიც გახდა ამ ასე ვთქვათ ახალი ფორმატის და ინიციატივის ნაწილი.
დღის დასაწყისში მოკავშირე ქვეყნების დახმარების შესახებ ისაუბრა დევიდ კემერონმა. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა გამოსვლისას აღნიშნა, რომ ნატო მოკავშირეებს სამხედრო გამოცდილებას გაუზიარებს და სწორედ ამ კონტექსტში ახსენა საქართველოსთან ურთიერთობაც, კერძოდ ის, რომ ნატოს ერთობლივი წვრთნები უნდა ჩადარდეს იორდანიისა და საქართველოს ტერიტორიაზე. დღესვე ნატო საქართველოს ურთიერთობის საკითხებზე სასაუბროდ საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი საფრანგეთის, ესტონეთისა და ჩეხეთის პრეზიდენტებს შეხვდა. ისა პრეზიდენტს ჰქონდა არაერთი ღია თუ დახურული ფორმალური და არაფორმალური შეხვედრა სხვადასხვა სახელმწიფოების ლიდერებთან. ჩვენი მთავარი თემა არის ის, რომ ის პროგრესი, რომელსაც საქართველომ მართლაც მიაღწია, ეს ღირსეულად იყო სასახული, ეს ერთი. მეორე ის, რომ საქართველო ნატო სამიტის მერე იყოს უფრო მეტად დაცული, ვიდრე არის ნატო სამიტამდე, და მესამე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ბიძგი მიეცეს საქართველოს გაწევრიანებას ნატოში. უკრაინაში შექმნილ მდგომარეობაზე ისაუბრა ირაკლი ალასანიამ ახალგაზრდა ლიდერთა კონფერენციაზე და თანამშრომლობის იმ ახალ პაკეტზე გაამახვილა ყურადღება, რომელსაც სამიტიდან საქართველო ელის. უელსში მიმდინარე ნატოს სამიტს გამოხმაურებები მოყვა საქართველოშიც. პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა, რომ საქართველოს დელეგაცია ღირსეულად და წარმატებულად გამოდის. პრემიერის თქმით, სამიტი კიდევ უფრო დაგვაახლოებს ნატოსთან. ჩვენი დელეგაცია, რომელიც ჩვენ გავაგზავნეთ ნატოს უელსის სამიტზე, ძალიან ღირსეულად წარმატებულად გამოდის. დღეს დავაუდებით საბოლოო, ასე ვთქვათ, ინფორმაციას. მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველო მიიღებს იმას და შეფასდება ყველა ის პროგრესი, რომელსაც ჩვენ მივახციეთ. და რასთავარია, ჩვენ აღნიშნული სამიტი კიდევ უფრო დაგვაახლოვებს ნატოსთან. უელსის სამიტის მიმდინარეობაზე ისაუბრეს მინისტრთა კაბინეტის წევრებმაც. თეა წულუგიანს ჯერა, რომ მომავალ სამიტზე საქართველო ნატოს წევრობაზე შეძლებს მოკავშირეებთან სერიოზულ საუბარს. საქართველო უელსის სამიტზე წარდგა ძალიან სერიოზული მომზადებული სამუშაოთი და ამაში ბევრი შრომა ჩადეს ჩემმა კოლეგებმა, თავდაცვის მინისტრმა, საგარეო საქმეთა მინისტრმა, და აი ამ ძალიან სერიოზული მრავალთვიანი მუშაობის შედეგებს ეს დელეგაცია, რომელსაც ხელმძღვანელობს საქართველოს პრეზიდენტი, ამ მუშაობის შედეგებს წამოიღებს უელსიდან. ეს შედეგები არის ქვეყნის შედეგები. მე მჯერა, რომ უკვე მომავალ სამიძე საქართველო წევრობაზე შეძლებს სერიოზულად ჩვენს მოკავშირეებთან საუბარს. აშკარად ჩანს, დელეგაცია წარმატებულად მუშაობს. არსებობს, არის უამრავი შეხვედრებია, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები ტარდება. დაველოდა დელეგაცია ჩამოსვლას და დარწმუნებული ესენი დაწვრილებით მოგახსენებენ ყველაფერს ახალგაზრდებს. პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილის განცხადებით, საქართველოში ნატოს საწვრთნელი ბაზის ჩამოყალიბება პირდაპირ ნიშნავს საქართველოში ნატოს არსებობას და ეს არის სერიოზული პოლიტიკური გზავნილი რუსეთის წინააღმდეგ. საპარლამენტო უმცირესობის წევრი სერგო რატიანი დადებითად აფასებს ნატოს გზავნილებს რუსეთის მიმართ. რაც შეეხება საქართველოს, მისი თქმით, ხელისუფლების ძალისხმევა სამიტისთვის საკმარისი არ იყო. საქართველოში ნატოს საწვრთნელი ბაზის ჩამოყალიბება ეს პირდაპირ ნიშნავს საქართველოს უკვე ნატოს არსებობას და ეს მომავალში იქნება საწინდარი იმისა, რომ საქართველო რეალურად გახდეს ნატოს წევრი. ამასთანავე ეს არის ძალიან სერიოზული პოლიტიკური გზავნილი ჩვენი ოკუპანტის წინააღმდეგ. ის, რომ ჩვენ ვართ ნატოში და ნატო არის საქართველოში, ეს არის პირდაპირი მაჩვენებელი იმისა, რომ სწორი გზით მივდივართ. დადებითი მოვლენაა და მნიშვნელოვანია, რომ ნატო ამ სამიზე ერთ-ერთ ყველაზე დიდ პრობლემად და საფრთხედ დემოკრატიული სამყაროსათვის გამოაცხადა რუსეთი. ეს ჩვენს გვაძლევს გარკვეულ შანს. საქართველოს ხელისუფლების ძალისხმევა არ არის საკმარისი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ამ ფონზე და ამ პირობებში გაცილებით მეტი იყო გასაკეთებელი. უელსის სამიტის შესახებ ტაბულა საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველებსაც ესაუბრა. საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი გრიგოლ ვაშაძე მიიჩნევს, რომ უელსის სამიტზე საქართველოსთვის შემოთავაზებული პაკეტი წინ გადადგმული ნაბიჯია, თუმცა უფრო დიდი ნაბიჯის გადასადგმელად ხელისუფლებამ ვერ გამოიყენა ვერც 2012 წლის არჩევნები და ვერც ევროპაში მიმდინარე მოვლენები. პაკეტი, რომელიც საქართველოსთან მიმართებაში იქნება მიღებული, ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯი არის. თავდაცვის უნარიანობის ამაღლებაში და ნატოსკენ მიმავალ გზაზე გზის უფრო სწრაფად გავლაში დაგვეხმარება. ეს მიღწევები იმდენად ხელისუფლების დამსახურება არ არის, რამდენადაც გამოწვეული არის იმ მოვლენებით, რომელიც
Europis შუაგულში ხდება. Სამწუხაროდ ჩვენმა ხელისუფლებამ ვერც 2012 წელს დემოკრატიულად ჩატარებული არჩევნები და ხელისუფლების მშვიდობიანად გადაცემა გამოიყენა იმისაც, რომ ჩვენ კიდევ უფრო დიდი ნაბიჯი გადაგვედგა ნატოსთვის და მის შესაძლებლობა იყო 2012 წელს. Та самцохарот верц ეს მოვლენები გამოიყენეს. საქართველოს სტატუსი და მისი ასე იგი აღქმა ნატოს სივრცეში და ევროპაში რა თქმა უნდა იზრდება ამით და ეს ამ სიტყვების უკან კონკრეტული თანამშრომლობის გაძლიერებაც დგას. იცით ახლა ნატოს საწვრთნელი ცენტრის მასშტაბური ცენტრის გახსნა საქართველოში მაგალითად მნიშვნელოვანი რამეა. Да, ეს ყველაფერი როგორც ესე იგი პოლიტიკურად გაზრდის საქართველოს მნიშვნელობას და მის უსაფრთხოებას, ასევე პრაქტიკულ როლს ითამაშებს ჩვენ შეარაღებული ძალების გაძლიერების და მოდერნიზაციის საქმეში. ნატო სამიტის დადებითი შედეგი, ჩემი აზრით, უნდა იყოს სამიტის შემდგომ პერიოდში კონკრეტული დახმარების აღმოჩენა საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაზრდასთან დაკავშირებით. Კერძოდ, ის თუ რამდენი ჯარისკაცი უცხოელი, ნატოელი იქნება ჩვენს ტერიტორიაზე, რაც რა თქმა უნდა არა მარტო საწვრთნელობაზეა, არამედ გარკვეულწილად მოემსახურება ჩვენს სერიოზულობას რუსეთთან დაკავშირებით. საქართველოში მე მინდა სრულპასუხისმგებლობით განმაცხადო, რომ კრიმინოგენური ვითარება არის აბსოლუტურად სტაბილური და ჩვენი სახელმწიფო აკეთებს ყველაფერს, რომ მაქსიმალურად ყველაფერი იყოს კონტროლის ქვეშ. პრემიერ-მინისტრმა საქართველოს კრიმინოგენული მდგომარეობა დღეს მთავრობის ხდომაზე შეაფასა. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ კრიმინალი ყველა განვითარებულ ქვეყანაში ხდება. პრემიერმა შინაგან საქმეთა მინისტრის მუშაობაზეც ისაუბრა და მას დასაფასებელი უწოდა. და შინაგან საქმეთა მინისტრი მთლიანად სამინისტრო არის აბსოლუტურად მოტივირებული. 24 საათს განმავლობაში მუშაობენ პოლიციელები და მართლაც მე მინდა აღნიშნო, რომ ფასდაუდებელია მათი შრომა. მიუხედავად ამისა, ის რაც მოხდა ბოლო დღეების განმავლობაში, რა თქმა უნდა არის ჩვენთვის ყველასთვის ძალიან მძიმე, ეს არ არის რა თქმა უნდა სასურველი და სასიამოვნო. მე მინდა მწუხარება გამოთქვა ყველა იმ ადამიანის ოჯახების მიმართ, ვინც დაკარგეს ოჯახის წევრები, მაგრამ ზურპასებო, ყველა ქვეყანაში ხდება და ყველა განვითარებულ ქვეყანაში, ცივილიზებულ ქვეყანაში ხდება დანაშაული. პრემიერ-მინისტრის განცხადებას ნაციონალურ მოძრაობაში მალევე გამოეხმაურნენ და მას საქართველოს მოქალაქეების დაცინვა უწოდეს. დღევანდელი განცხადება პრემიერ-მინისტრ ჰაკიმფაშა ღარიბაშვილის, როდესაც მან მთავრობის ხდომაზე დადებითად შეაფასა ჭიკაიძის საქმიანობა და დაადასტურა, რომ არაპირებს ჭიკაიძის გადაყენებას. ნიშნავს იმას, რომ საკუთარი სიმამრის, მეგობრის, შვილის კეთილდღეობა და თანამდებობრივი სკამი და პირობები და პრივილეგიები ამჯობინა საქართველოს მოქალაქეების უსაფრთხოებას, ჯანმრთელობას და სიმშვიდეს. ირაკლი ღარიბაშვილმა თეა წულუკიანს საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტის მომზადებაც დაავალა, რომლითაც იარაღის უკანონო ტარების შესახებ კანონში არსებული ნორმები განკაცრდება. ფავრობა იქნება ძალიან მკაცრი იმ ახალგაზრდებთან ბრძოლაში, ვინც გაბედავს და უკანონოდ იარაღს ატარებს და ხელს აღმართავს თავის თანატოლს. მე მინდა ყველას მოუწოდო საზოგადოების წევრებს, რომ ნუ მიეცემიან იმ ფსიქოს შფოთვას, რომელსაც თესავს ზოგიერთი ძალა, ყველა ის საქმე, სამწუხარო, ტრაგედია, რაც მომხდარია, იქნება გამოძიებული და მიკვლეული დამნაშავე იქნება მკაცრად დასჯილი. ხელისუფლებამ დამნაშავე და სამყაროს სხვა სიტყვას ვერ ყოლობ, მინდა გითხრათ, გამოაძრო ცოცხები და ხელკეტები და დამნაშავე და სამყაროსგან ჩვენ მივიღეთ სერიოზული გამოწვევა. მე ვიძლევი პირობას, რომ ჩემ სისტემაში დამნაშავე და სამყარო იგრძნობს კანონის მაქსიმალურ სუსხს, მაგრამ ეს არ იქნება ადამიანის უფლებების დარღვევის ხარჯზე. საზოგადოება ივერიის ერთ-ერთი დამფუძნებელი საქართველოს საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი გრიგოლ ვაშაძე ამბობს, რომ ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებები იმის შესახებ, რომ 2014 წლის დანაშაულის სტატისტიკა 2011 წლის იდენტურია არალოგიკურია. ნოდარ ხარშილაძე კი სასტიკი ძალადობის ფაქტების პატიმრების ამნისტიით გათავისუფლებას უკავშირებს. დამამშვიდებელი ინტერვიუები ტელევიზიაში, რომ გახსნის პროცენტმა იმატა სტატისტიკა ისეთივეა, როგორც 2011 წელში. 2011 წელში 4 წლის ბავშვებს არაუთოებდნენ და დედას სამართებელი სახეს არ უსერავდნენ. იმაზე აღარ ვლაპარაკობ, რომ თუ არ მეშლება, შესამოწმებელია რამდენიმე ათეული
ქალბატონი არის მოკლული ოჯახური ძალადობის ნიადაგზე. Და ამაზე ჩვენ ყველაფერზე ისე ვართ გაჩუმებული, გეგონება ეს მისაღები არის. განსაკუთრებული ძიე მუხლით გასამართლებული ადამიანების ციხიდან გამოშვება, ეს იყო არჩევნების მერე მიღებული გადაწყვეტილება, პოლიტიკური გადაწყვეტილება და ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების პასუხისგებლობა ეკისრება იმას, ვინც მიიღო ეს გადაწყვეტილება. და შესაბამისად იმ ხალხის მიერ დღეს ჩადენილი დანაშაულების პრევენცია, აკვეთა თუ შემდგომი დაჯადება, ესეც იმ უწყების და იმ ხალხის პასუხისგებლობა, ვინც ეს განსაკუთრებით ძიმე დანაშაულით გასამართლებული ხალხი გამოუშვა ციხიდან. საქართველოს სახალხო დამცველი ძალადობის გახშირებულ ფაქტებზე პასუხისგებლობას საგამოძიებო ორგანოებთან ერთად სასამართლოსაც აგისრებს. მისი თქმით, სასამართლო დამნაშავეებს ხშირ შემთხვევაში მსუბუქ სასჯელს უფარდებს. არის მნიშვნელოვანი როგორც დროული და ობიექტური გამოძიება, ყველა მსგავსი ფაქტის ასევე პრევენციული ღონისძიების გატარება. მნიშვნელოვანი არის, რომ ასევე არამხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა იყოს ამ პროცესში ჩართული, ასევე მნიშვნელოვანია სასამართლო სისტემის როლი და სამწუხაროდ უნდა აღნიშნო, რომ ბოლო პერიოდში შეინიშნება საკმაოდ მსუბუქი სასჯელების გამოყენება საკმაოდ მძიმე დანაშაულებთან შედარებით. მე ფიქრობ, აქ მთლიანად საზოგადოების და ხელისუფლების სხვადასხვა შტოების პასუხისგებლობაც უნდა დადგეს. დანაშაულისა და ძალადობის ფაქტების ზრდას 6 არასამთავრობო ორგანიზაცია სპეციალური განცხადებით გამოეხმაურა. მასში ნათქვამია, რომ იქნება საფუძვლიანი შტაბეჭდილება, რომ გასულ პერიოდთან შედარებით ასეთი დანაშაულების რიცხვი გაზრდილია. ორგანიზაციებს მიაჩნიათ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხი ხშირად არათანმიმდევრული და წინააღმდეგობრივია. ისინი სამინისტროს დანაშაულის სრულყოფილი სტატისტიკის გამოქვეყნებას, მედიისა და საზოგადოებისთვის სტატისტიკის მეთოდოლოგიის ხელმისაწვდომობას, ასევე დანაშაულთან ბრძოლისა და პრევენციის ეფექტური პოლიტიკის შემუშავებას ურჩევენ. ბელარუსის დედაქალაქში სამხრივი მოლაპარაკების შედეგად, რომელშიც ხელისუფლების პრორუსი სეპარატისტების, ასევე რუსეთის და ეუთოს წარმომადგენლები მონაწილეობდნენ, ხელი მოეწერა შეთანხმებას ადგილობრივი დროით 18 საათიდან ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. ცეცხლის შეწყვეტის ბრძანება შეიარაღებულ ძალებს უკრაინის პრეზიდენტმა უკვე მისცა. მოლაპარაკების პარალელურად ინტენსიური ბრძოლები ზღვისპირა ქალაქ მარიუპოლთან მიმდინარეობდა. ქვეყნის უშიშროების საბჭოს ცნობით, რუსმა სამხედროებმა ქალაქის შტურმი განაახლეს. დღეს ქალაქის დამცველთა დასახმარებლად ბრძოლაში შეიარაღებული ძალების დამატებითი მძიმე ტექნიკა და არტილერია ჩაება. მანამდე მოხალისეთა ბატალიონების მებრძოლებმა და მესაზღვრეებმა ქალაქიდან 20 კილომეტრში მტრის სამხედრო ტექნიკის კოლონა გაანადგურეს. კიევში აცხადებენ, რომ რუსი სამხედროები დიდ დანაკარგებს განიცდიან და დღემდე უკრაინაში 2000-მდე რუსი სამხედრო მოსამსახურე დაიღუპა. ახლა ისინი ქალაქის შესასვლელში ორი ყველაზე ძლიერი ბლოკს აგუშაგოს წინააღმდეგ მოქმედებენ. სიტუაცია საკმაოდ დაძაბულია. ჩვენ გვაქვს საჭირო აღჭურვილობა და ველოდებით ბრძანებას, რათა ბრძოლაში ჩავერთოთ. გუშინ რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა ქალაქის მახლობლად უკრაინელი სამხედროების პოზიციები გრადებით დაბომბეს. რუსული წყაროები გუშინ გვიან საღამოს ქალაქის შტურმის შესახებ იუწყებოდნენ, რადგან რუს სამხედროებს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებამდე ქალაქის დაკავება სურდათ. ველოდებით ტანკები და არტილერია როდის მოგვიახლოვდება. არაფერი გვაქვს, რათა თავი დავიცვათ. ნაღმებსაც კი არავინდებს. უკრაინული წყაროების ცნობით, რუსეთის ჯარები გააქტიურდნენ ოკუპირებულ ყირიმშიც. მათი ნაწილი ადმინისტრაციული საზღვრისკენ გადაისროლეს, ნაწილი კი რუსეთში გადაყალთ, საიდანაც უკრაინის აღმოსავლეთ საზღვრებთან აგზავნიან. დღეს რუსეთის წინააღმდეგ ევროკავშირის ახალი სანქციები გამოცხადდება, თუმცა სააგენტო როიტერის ცნობით, მათი ამოქმედება შესაძლოა ერთკვირამდე ვადით გადაიდოს, ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შესაძლო ხელმოწერასთან დაკავშირებით. ამერიკელი სენატორი ჯონ მაკეინი რუსეთის წინააღმდეგ მკაცრ სანქციებს და უკრაინისთვის შეიარაღების მიწოდებას უჭერს მხარს. კიევში ყოფნისას მაკეინმა განაცხადა, რომ ევროპა რუსეთის აგრესიის შესაჩერებლად საკუთარ ზარალსაც უნდა შეეგუოს.
ხედავთ რომ პუტინს რუსეთის იმპერიის აღდგენა სურს, მას არ სურს თავისუფალი დემოკრატიული უკრაინა, რადგან შესაძლოა რუსმა ხალხმაც იგივე ცხოვრების წესს დაუჭიროს მხარი. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რათა დავარწმუნოთ ჩვენი მთავრობა, კოლეგები კონგრესში, რათა მივიღოთ კანონი, რომელიც უკრაინისთვის თავდაცვითი შეიარაღების მიწოდების შესაძლებლობას მოგვცემს. თავდაცვითი შეიარაღების გარეშე რუსების შეჩერება ძნელი იქნება. გაეროში უკრაინის წარმომადგენელმა განაცხადა, რომ რუსეთი უკრაინის ტერიტორიის ოკუპაციისთვის ემზადება, ისე როგორც 2008 წელს სამხრეთ ოსეთში მოხდა. მისი თქმით, დონეცკსა და ლუგანსკში რუსეთი ამისთვის უკვე რუსულ პასპორტებს არიგებს.